Sali patara cu Canada, rogurt care a cazat situ cu greve gire, ca și la stresel, ce mami de șuili de zalian trom, infactia cu scadat anilita, interviul lepsa, în raga caseti, meore, sali si srom, cuentan, conformismi, gere, autocratia și se sad zlebel, tore, și zleba dat ges, dat ges, dar mersma da gui paru sami, da, iți uluc, ian se șemar teba, e troba, gada vechi de dres magram culturi, sa fie dres si salis. E troba, ca tu luți neba, se troba, isrom, autocratia de și zleba gada uite, paza și roția marto conformism de cacume basta, chitri pe amidorzi, pe plebze la parac, chitri verse mai par glebida, abstractul ragațe, zeveți gada irem da dațer. Are met proactiv urat muctomero, magda daco, tauro, badațero, lexi, gada iro, pilmi, patoni, bizine, șemocme de bit, gzaze, da se șemdec. Ai lașa se rime, bada țalien mali și zleba datges, cacindes documentul, cioani puli, da i harjos, batoni, bizine, smartul, lobis, gzaze, magali, tetragat pilmi și Ucă cuori, sragața, teatrebi, rumlebiți, Ivanișulis Gamusa, hulebi, ani, cuerțhebi, da urige, sa ciucrat, sragața, da, se știe. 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 Da, Ați credeți că este o radcma unda politicuri? Radia, ei doi. Se zicrebe economica zela parapiro. Ara, arbezi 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 zela ასევე ღირსეულად, იმიტომ რომ შესაძ გაბლანდა ყოველას ბანკის ვალში მთელ ქვეყანას. Ის მე ფიქრობს, რომ აი ან თუნდაც რა გვაქვს, ხო? სხვადასხვაგვარად რეაგირება, მახსოვს აი ბირჟა მაფიის გახსოვს ის რომ იყო რეპერმა დაწერა ლექსი პოლიციელზე და დაიჭირეს და ხალხი გამოვიდა მაშინ. იმიტომ რომ მიხვდა რომ ეს იყო ცუდი ნიშანი ცენზურების მცდელობის. Ის მე ნუ იქ რა მოაწყო გახარიამდა ვიღაცებმა სუსის საშუალებით ეს სხვა საქმეა, მაგრამ ქართველს ქონდა, მე მახსოვს რომ რამდენიმე წლის წინ ჯერ კიდევ ცენზურისადმი სენსიტიურობა ქონდა. ნელ-ნელ აი ეს ახლა იკარგება, იმიტომ რომ შეხვიდე კულტურისა და სპორტის სამინისტროს საიძე გეგონება რაღაც იუმორისტული გვერდი გაკეთებული ოპოზიციური მის მედიის ან ვიღაცის მიერ იმდენად გროტესკულია იქ რაც ხდება, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ დღეს ვარ ცხელ ომში და მართლა შეთქმის არ იყოს ბუჩა აქ და ჩვენ გვიკვდება ჩვენი გმირები დღეს თითქოს მეორე პლანზეა გადასული საკმაოდ პირველ პლანზე რომ უნდა იყოს ისეთი თემა იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვენი კულტურის და ჩვენი კულტურული კოდების შვილები ჩვენ ვაზროვნებთ ზუსტად ისე როგორც კვარნახობს და ეს კოდები აბსოლუტოდ არ რეფლექსირდება და კულტურაში უნდა ხდებოდეს ამის ასე თქვა დამუშავება ჩვენი მდგომარეობა აღწეროთ გასული საუკუნის პერსონაჟები თეიმურაზი და ჯა ეს ნიშნავს, რომ ვერ შევქმენით ახალი პერსონაჟები, რომლითაც აღწერდით დღევანდელ კონფორმიზმს.